ეხა რომელი ვაკე შეედრება ამ უბანსა? აი ევნიდან აი ესეთი ზეიმი და ხალისი რო გაქვს. აქ ყოველდღე თბილისობაა. აქ ყოველდღე ზეიმია. ეს არის აბანო თუბანი მეგობრებო. რა ვაკე რის ვაკე? აი მეგობრებო, ვდგევარ რუსთაველის მეტროსთან და ვარიგებ მეგობარი აქტის ბროშურებს, რათა გავაცნო მოსახლეობას თუ რას ნიშნავს მეგობარი აქტი. მინდა გითხრათ, რომ არავინ არ იცის მეგობარი აქტის შესახებ. საერთოდ არავინ. და ჩვენ გვიკვირს, რომ რატო გამოტოვა ამერიკამ საქართველო? საშო მოდი ფოტოები გინდა? გამარჯობა. შენ იცი რა არის მეგობარი აქტი? მეგობარი აქტი? ხო. გამაგებინებ თუ შეიძლება. აა, აუცილებლად. აი მოხედავ. არ ვიცი, ზუსტად ერთი. რატო არ იცი? რატო ახალგაზრდა ბიჭმა? აბა გაეცანი. ახლა მე არ ვიცი რა აუ. კი, გამიგია. წაიღე.